თქმა ყველაფერი წააგავს 2008 წელს, ერთი დიდი განსხვავებით, მასშტაბები არის სრულიად სხვა, გეოგრაფია არის სრულიად სხვა, ეს არის უკრაინა, ევროპის ყველაზე დიდი ქვეყანა, რომელსაც რუსეთი ჩაყლაპით იმუქრება. Upro soret, ak fikrop rom ruseti shevide ertkvar chikhshi, imitom rom Afgan gasakutrebit Afganetidan amerikelebis gasulis shemdeg mati fikres rom dasavletis dasustebis protsesi daiqo, gaaketes arasori gatvla, razets bevri ram metqveles, mat shoris jarebis is raodenobis im raodenobis miqvana, romelits da shemdgomshi ის ცნობილი ულტიმატუმის წაყენება, რომელიც დიპლომატიისთვის სრულიად წარმოუდგენელია, როდესაც მოლაპარაკებების მაგიდასთან ჯდები, წინასწარაც ხდებ შენ ულტიმატუმს, ესე იგი შენ ზღუდავ საკუთარ თავსაც, მეორე მხარესაც იმისთვის, რომ რაღაცაზე შეძლო მოლაპარაკება. Და ამ ფონზე ისინი ფიქრობდნენ, რომ დასავლეთ კიდე უკან დაიხევდა, მიიღებდა თანხმობას ნატოს არ გაფართოვებაზე, რაც გრძელვადიანად მათ მისცემდათ სიტუაციის არევის საშუალებას და უკრაინის და საქართველოს ჩაყლაპვის საშუალებას მისცემდა, მაგრამ ის ასე არ გამოდგა და ნახეთ დასავლეთ საკმაოდ კაცრი პოზიცია, უკან არ დახევა კი არა, პირიქით მიიღო, გაცოცხლდა თემა ნატოს გაფართოვების, უკრაინა მიიღო და მომავალში კიდევ უფრო მეტად მიიღებს სამხედრო მხარდაჭერას, არაფერს ვამბობ და დიპლომატიურ მხარდაჭერაზე და არაფერს ვამბობ საინფორმაციო მხარდაჭერაზე. კი ბატონო, პასუხი ანუ დასავლეთის იყო მკაფიო თუ საჯარო განცხადებები, რაც მოვისმინეთ იგივე ბლინკენის, სტოლტენბერგის, ამის მიღმა შეიძლება კიდევ ვიგულისხმოთ რაღაც, თუ თქვათ გავიხსენებთ იგივე რუსეთის უკაცრავად უკრაინის პრეზიდენტის ზელენსკის განცხადებებსაც, რაღაც აცდენასაც თვით კოს გზავნილებში რისკების შეფასების და ასე შემდეგ. ამაცდენაში მე უფრო ვხედავ იმას, რომ უკრაინელებს სურთ ეკონომიკის გადარჩენა რეალურად და დამამშვიდებელი განცხადებები. მაგრამ მეორე მხრივ ჩვენ ვხედავთ იარაღის მიწოდებას დასავლეთიდან, რომელიც მუდმივად იზრდება და მაგალითად იგივე ამერიკიდან ჯერ ჩავიდა მხოლოდ 6 სატვირთო თვითმფრინავი და კიდევ 29 ელოდებიან. 10 ჩავიდა ბრიტანეთიდან და კიდევ უფრო მეტი და გუშინ დაიწყო ასევე პოლონეთმა და ამიტომ შემთხვევითი არ არის, რომ ამას ჩაერთვებიან ასევე ბალტები. ყველა ვისთვისაც ძვირფასი არის ის ფასეულობები, რომელიც დასავლეთს გულისხმობს, ყველა ერთიანდება ამ საერთო დიდი საფრთხის წინაშე. რომ კი ბატონო, აი ზელენსკის ერთგვარი საყვედური იყო, რომ სანქციები უნდა იყოს მანამდე და არა მას შემდეგ, რაც უკვე დამდგარ ფაქტს ვნახავთ. აი დღეს საინტერესო სატელეფონო საუბარი იგეგმება ლავროს და ბლინკენ შორის და წავიკითხეთ განცხადება, რომ ფეხის წვერებზე შიშით ვერ დავდგებით სანქციების გამო. აი ეს რიტორიკა რისი დამსახურება ზელენსკის კრიტიკას ამ შემთხვევაში აქვს თუ რა ერთგვარად მაინც საფუძველი? ზელენსკის კიდევ ერთხელ ვამბობ, უფრო ცდილობს რომ ეკონომიკის გარჩენას, იმიტომ რომ რეალურად ეკონომიკური პრობლემები იქნება უკრაინაში, ისევე როგორც რუსეთში. კი ბატონო, პოსტფაქტუმ სანქციების რეალურად ეშინია თუ არა რუსეთს? ეს ერთადერთი რამ შეიძლება იყოს, რამაც შემაკავებელი ფაქტორი შეიძლება იყოს. წინასწარ დაუწესო, მაშინ უკვე აღარაფერი დარჩება შემდგომში დასაწესებელი. ამიტომ იგივე ჩრდილოეთის ნაკაზე. ანუ ის ლანდმა ეს სწორი პოლიტიკა ნაკაზე გავსი რა ხდება. ანუ ბევრი აკრიტიკებდა ამერიკელებს, რატომ არ აკრძალა და რატომ არ შემოიღო სანქციები, მაგრამ მაშინ შენ აღარ რჩევა ბერკეტები და ბერკეტები ძალზედ მნიშვნელოვანი არის თან ისეთ ქვეყანასთან, როგორც რუსეთი არის, რომელსაც ესმის მხოლოდ ძალის და ეს ძალა რაღაცა უნდა შეაკავოს, ხო? ერთი არის იარაღის მიწოდება და მეორე ის კონკრეტული ეკონომიკური სანქციები, რომელიც შეიძლება შემოღებული იქნას. ის გაცხადება, რასაც ახლა ვთქვათ იგივე ამერიკაში რუსეთს საჩუმ გააკეთა, ეს არის სახის შენარჩუნების მცდელობა, იმიტომ რომ ის რაც ულტიმატუმი წაუყენა და რის გამოც რუსეთში შევიდა, ახლა სახის გადარჩენას ცდილობს, იმიტომ რომ ძალიან კარგად იცის უკრაინას შეჭრა, ეს იქნება სლავური ავღანეთის დაწყება, რომლიდან შესვლა შეიძლება ადვილი იყოს, მაგრამ იქიდან გამოსვლა სახის შენარჩუნებით იქნება კატასტროფული რუსეთისთვის, პუტინის ხელისუფლებისთვის.